არავითარ შემთხვევაში, არანაირი მომიზეზებით, არანაირი შეფუთით არ უნდა დაუშვათ საქართველოში არაბების ჩამოსახლება და უკვე ჩამოსახლებულებსაც დროზე უნდა დავემშვიდობოთ. ის რომ ტოლვილი და უსახელკარო კაცი დროებით შეიფარო, ეს კარგია და გასაგები. მაგრამ კაცს შენზე უფრო დიდი და შენზე უფრო კეთილმოწყობილი სახლი რომ აქვს და შენთან რომ გადმოდის საცხოვრებლად, ესე იგი რაღაც ძალიან, ძალიან არასწორი რაღაც ხდება. ვისაც გინდათ, რომ საქართველოში იცხოვროთ და არა ჩრდილოეთ არაბეთის ფედერაციულ რესპუბლიკაში, მოგიწოდებთ დააფიქსიროთ თქვენი პოზიცია, გვერდით დაუდგეთ თქვენ სამშობლოს, რომ ჩვენი საკუთარი შვილების საგინებლები არ გავხდეთ. მერთმა გაგახაროთ.